გამარჯობა მეგობრებო, გავაკეთოთ ყველაზე გემრიელი ნაყინების ტოპინგების რანკინგი, წავიდა სიროპი. სიროპი მეხუთეზე იყოს, შემდეგ ანუ ბანანით მიყვარს მე, ამიტომ იყოს მეორეზე. შემდეგ მარშმელოებით არ გამისინჯავს, არ ვიცი, მეცხრეზე. Gummy bear ჟელიბონები ალბათ მეშვიდეზე. აუცილებლად დაალაიქე მანამდე და გამომიწერე, რომ 500 ლაიქის მერე მეორე ნაწილი გავაკეთოთ. Peanut butter cups. არ მინახია მასეთი არასოდეს. Whipped cream, ანუ მესამეზე. Sprinkles, არ ვიცი ეს რა არის საერთოდ, მერვეზე. Nuts, მოდი nuts იყოს მეექვსეზე და პირველი და მეათე დარჩა როგორც ყოველთვის. Hot fudge, არ ვიცი ეს რა არის საერთოდ და თუ ვინმე მიცის მითხრას. Oreo იყოს პირველზე. მე ძალიან მომეწონა, იმედია თქვენც თუ ასეა, ბევრი ლაიქი, ბევრი კომენტარები და მეორე ნაწილი იქნება ძალიან მალე დროებით.